ვიზუალურად. აბა, როგორი ბიჭები არიან? გამარჯობა. ჯერ ფორმები რა ლამაზი აცვიათ რაღაც, არა? ვაიმე მეც მინდა თქვენ აი სახელები აბა მოწრიალდით, აი უკვე ნაწერიათ რომ აა შეხედეთ როგორი აღჭურვილობა. ხო, მისტერ მასტერ რა. აა. ესე იგი სამი რაღაც გვაქვს შესაკეთებელი. დრო რო არ დავკარგოთ. ჩამოვარდნილი არის ბრა. აი აქ ძალიან დიდი ბოდიში, მე არ ვიცი კამერა აიღებს თუ არა ამას. აი ეს დაგვიფუჭდა, აგვეხა და აღმოჩნდა სკამი, ეს შეჯიბრისთვის არის ჩვენ უნდა შევეჯიბროთ ერთმანეთს. აბრა ისე რაზეც აწერია. და აი ეს არის, მოდი დავიწყოთ იმითი, ანუ ჯობია, ჯობს, რომ ჯერ ბრა მივამაგროთ, შემდეგ კუთხე და მერე შევეჯიბროთ. აი მე ძალიან შემეშინა ამ ორ ადამიანს როგორ უნდა შევეჯიბროთ. რამდენი დრო გჭირდებათ? შენ ყველაფერი შეიძლება. არა. აი მარტო ბრის შესაკეთებლად. აი მაინტერესებს ეს რა სისწრაფით გაკეთდება ეს ჯერ შეისწავლეთ. აა სპეციალური სკოლა გაქვთ, სადაც ამზადებთ ამ შეგიძლიათ დაიწყოთ. რა თქმა უნდა, შენი ყველას აქვს პროფესიული გამოცდილება, როცა ნუ ნამუშევარი აქვს ზოგს არა მარტო საქართველოში, მის გარეთ და ეხლა იმდენი სიახლეები ინერგება ამ სფეროში, რომ მათი გამოცდილება გვადება. როცა ესენი მოდიან ჩვენთან, რა თქმა უნდა, წარდება ტესტირება და მერე პირადად ვუტარებ ამათ ტრენინგებს, თუ არამედ სიახლეები არის, ვაცნობ და იმის დამიხედვით მივდივართ წინ. და ალბათ აღჭურვილობასაც ახალს აღჭურვილობა აუცილებელია, იმიტომ რომ ამ ტექნიკას საინტერესო აღჭურვილობა გამოდის. ტექნიკას ვერ ჩამორჩები და არ არსებობს. იმიტომ რომ მე ძალიან ხშირად უყურებ ხოლმე ესეთი ტიპის გადაცემებს ტელევიზიით და იქ ძალიან რაღაც კარგი ტექნიკური საშუალებები რა თქმა უნდა და ეს ყველაფერი უნდა დაენერგო. ამიტომაც არის რომ დღესდღეობით მაგალითად ჩვენი კლიენტები ახლა უკვე ვინც დაინახა რასაც ვაკეთებ და როგორც ვაკეთებ, არიან ძალიან დიდი ორგანიზაციებიც ასევე, როგორც აი ვთქვათ ვისოლი, ირაო, GPI ჰოლდინგი, საელჩოები ჰოლანდია იქნება თუ ამერიკის და ნელ-ნელა კიდე წინ მივიწევთ და ესე არ არის მარტო იურიდიული პირებისთვის. შენ შესაკეთებლებს ხო არ აკეთებ? ასევე შეიძლება ფიზიკური პირებისთვის, რა როგორც გითხარით, ოჯახში ყველას რაღაცა გვიფუჭდება. არის რაღაცა გადასახადი და შეგვიძლია ამ დროისთვის. მზად არის? აბა ეხლა დიდი ბოდიში? მე რა სისწრაფით გააკეთა? ორი წუთიც არ დასჭირდა. აბა ეს როგორ აბა დეკორაციაც შეგვიკეთე. 35 ლარს გამოგვაქვს. შენ გააკეთებდი ეს თუ არა? მე მაინტერესებს ნანიკო. ა? გააკეთებდი? აი ორ წუთშიო მითხრეს და გააკეთეს ორ კი, გავაკეთებდი და ფილტვი, ხო თქვი? გააკეთეთ ესე? დავიწყოთ შეჯიბრი. დეკორაცია შეკეთებულია. დეკორაციაც შეკეთებულია. აი ერთი დეტალი დარჩა, ერთი წუთი. აი ვაცადოთ ეს ერთი. აა და მერე შეჯიბრი იწყება და რა გავაკეთო აღარ ვიცი. ქე მაინც დავხედო, შეიძლება მოვიპარო დრო და შევხედო რა მაგ გასაკეთებელი. ხელსაწყოებს ხო შეიძლება რომ ნანიკომ ამ ხელსაწყოებით ისარგებლოს, ხო? ბატონო კობა. კი, რა თქმა უნდა, ეხა კი თქვა რომ მე ძალიან კაი სახრახნისი მაქვს, მაგრამ ვათხოვეთ ჩვენსას არა უშავს. არა, ეხა ერთი სახრახნისით ამ კარაბებს ვერ გააკეთებს, მე მგონი, არა, მე გავაკეთებ. უი, დოდოშ არ ძალიან რაღაცა ლამაზია. არა, კაცო, რას ვთქვი, მოფარო რა. კი არა, თუ გინდა დაგიხმარებ. ნანიკო, შეხედა წებო. აჰა. ხო, მაგრამ არ ვიცი, ჯერ დავიწყოთ და ეგ მომეხმარო მართლაც რაღაცებში. წებო და ასხით, ჩემი საყვარელი. ეგ რა არის? ეს რა არის ძალიან მაინტერესებს. ეს ზეთოვანება რო არ ქონდეს და კარგად მიეწეპოს, ხო? აი როგორ ვიცი ყველაფერი. ყველაფერი რა გინდათ. დღეს ვიწყებთ თქვენი კოლეგა ვხდები. ესე იგი როგორ მოგწონთ ნანიკომ ნელ-ნელა მე მგონი მოიგო ხო თქვენი გული? დიდი მოთხოვნა არის ქალბატონების. პირველი ქალბატონი ვიქნები? კი. მეგობრებო, დღეს პირველი ქალბატონი იწყებს, მე ვიქნები მის მასტერ. მოკლედ, დაბრძანდით. აი, მოდი მე დავჭირები ცოტა. არა, ეხლა უნდა დავიწყოთ შეჯიბრი. არა, იქნება რამეში დაგჭირდე. თუ არა, მე იცი რა მაინტერესებს, ორნი იქნებიან და შენ ერთი? არა, არა, დამეხმარეთ ეხლა ქალბატონო ეთერ, მე არ მინდა რომ აქ იყოს არათანაბარი. ანუ არ გამოდის რა. ორი ერთზე ხო არ წავა. ბალანსი უნდა დავიცვათ, ორი მისტერ მასტერი და ორი მის მასტერ. არა, ერთი ჯობია, იმიტომ რომ უფრო სწრაფად მოხდება, როდესაც ერთი კაცი, ორი კაცი ხო იცი, მერე დაბნევას არ გადმიდე. კარგი, ანუ ერთი შენ მარტო მირჩევნია ყოველთვის, რატო იცი? ორს უმკავდები. არა, არ მინდა დახმარება. თითო-თითომ გავაკეთოთ, ანუ თქვენ დაისვენეთ. მოდით, ჩემ ადგილას დავბრძანდით მანამდე. საუფროსო სკამს გითმობთ, იმიტომ რომ შეიძლება ხვალ მე თქვენ ადგილას ვიმუშაო. შეგიძლიათ Facebook-ზე შეხვიდეთ ნახოთ რეპს გვწერენ. ესე იგი, მივხვდი რომ პირველი თარო უნდა გავუკეთო, დავიწყეთ? ხო, შეგიძლიათ დაიწყოთ. ანუ ეს არ ერთი წუთი. აი წინა მხარე. ერთი წამი, სამი, ორი, ერთი, დაიწყო. დაიწყო. აი მე ნანიკო რა სწრაფად აკეთებ? მიდი. აი ეს მე ნანიკოს გულს შემატკივრობ. ნანიკო! ცოტა რთულია, მაგრამ ვეცდები რომ გავაკეთო. ანუ ეს ამაზე მე კი არ შემიძლია, მაგრამ რამეში ხო არ დაგეხმარო. არა, მადლობა. აჰა, ერთი დავამაგრე. რა ხდება. სხვა გამოსავალი არ არის, უნდა დრელი ბურღია, ხო? დრელი ბურღი. იმიტომ რომ ესე იგი ჯერ ერთი იქნება პიარისთვის იქნება, ნუ აი ენით უთქნა. ნანიკო, ბურღი არ გინდა? ბურღია აქ. აი მე ის დამივარდა. მოძვრა რა დაგივარდა, მოვდივარ. აგერ არის, მოიცა. ბურღი არ გინდა? არ მოინდა. არა, მე ჩემით მირჩევნია. არა, ბურღი. მე მგონი არ სჭირდება, ხო, ბურღი ამას? არა. არა. ვერ მოერია, აი ეს ძვრება ძიმეა კარები და იმიტომ. ეგრე არ არის. პრაქტიკა. ქალს პრაქტიკას ხელს გაიწაფავს, როგორც ჩანს, ჯერ კარებები არ აღუდგენია თავის სახლში. და მე აქ უნდა ესე იგი შევაყოვნო ამის გაკეთება ნანიკომ რომ მოიგოს. ხა. აა, მაშინ ნანიკო და კაცო დაგიწვია ეგეთი კი, რამე? კი, ბავშვის ლოგინი ამიწვია და კარად ამიწვია. აჰა. დამთავრდა, შო. აა, აქ მე მგონი გაკეთებულია ყველაფერი. მაი მეც მოვრჩი. მორჩი ნანიკო? სხვათა შორის კი. ხო, მაგრამ ამათ ჰქონდათ ელექტრო აი რა ქვია მას, ქანჩის და ნანიკოს ხელით აქვს, მექანიკური აქვს და ამიტომ გაუჭირდა ამას, გარდა მძიმეა ის ნანიკოსთვის. არა, ფაქტია რომ მექანიზმი ავაწყვე და გავაკეთე. ნანიკო, გააკეთე? არა, აქ რაღაც დარჩა კიდე, ერთი წუთით უკან. აა, დარჩა, დარჩა. აი მე მგონი ის თარო არ არის კარგად დადებული. ხო, რაღაც ირიბად არის. ირიბად არის არ უნდა შენ მოინტრიგნო ჟურნალისტივით. არა, ერთი წუთით უკაცრავად ყველაფერი უნდა. ნანუკა რა მდგომარეობაში ხარ? აი, დავამთავრე. არ ასრულებს უკვე მუშაობას. მაშინ შევაყოვნოთ ცოტა რომ ნანუკამ გაიმარჯვოს. ნანიკო, მიდი, ნანიკო. აი ამასაც წაუჭერ. დავირჩევე ნანუკა არ არის. ნანიკო ქვია, მაგრამ არა უშავს. ყოველზე მთავრდება, ხო? ნანიკო. მუცმანის გაკეთდა. კი, ნანიკო, რა ვქნა დაამთავრა. არა, იცი როგორ არის? ამ შემთხვევაში არის ესეთი ფრე. აი შევაცულე. ფრე არის ძალიან მეგობრული, გაიმარჯვა მეგობრობამ, არა, ურთიერთობამ და გაგებამ, ასე ვთქვათ. ხო და მთავარია მე ვფიქრობ, რომ გაგება. ყველაფერი კარგად იქნება. გავაკეთე! ნანიკომ გააკეთა. მიღებთ სამსახურში? ერთდროულად არის. კი, ერთდროულად არის ყველაფერი. დაფიქრდება კობა და მერე გეტყვის პასუხს. მოკლედ 404 რა ნომერია? ამეცადე ავარჯიშეთ. 404. 404 404-ზე რო დარეკავთ დღეიდან, შეიძლება მე გეწვიოთ, ასე რომ დამელოდე. მშვენიერია ესე, მე თვითონ რო შემეძლოს ამის გაკეთება, მაგრამ მე მგონი მირჩევნია რომ გამოვიძახო მისტერ მასტერი და აქ ესე წყნარად წავიყვანო დღის შოუ ნანიკასთან და დოდოშკასთან ერთად. ბატონო კობა, ფორმას მეც ჩამაცმოთ ესეც? ეხლა ქალის ფორმაზე დავფიქრდებით. ნანიკო, სერიოზულად? მოკლე. მოკლე კაბა უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს წარუშლეს დაბეჭდილებას მოახდენს. და ცემ მსუბუქი ფერადი ჩემოდნით. აუცილებლად. და აი ეს რაღაცები მექნება, ქანჩები მექნება სულ ფოსფორისფერი. ბრტყელპუნჩები მექნება. აი, ტბაში გარჭმული, და ასე შემდეგ. მოკლედ, ყურწქვიტა შენ ყურწქვიტა, დენცქვიტა, ბრტყელპუნჩა, ბროჭი შესაკეთებლად მოვა. მოკლედ, დიდი მადლობა აქ მობრძანებისთვის. გაიხარეთ, თქვენც დიდი მადლობა. მისტერ მასტერებს. დიდი მადლობა. და ჩვენ ორშაბათამდე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად. დიდ ბოდიშს ვხდით ამ.